შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ბრალდებით 1962 წელს დაბადებული მამაკაცი თბილისში დემეტრე თავდადებულის ქუჩაზე დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას ნარკოტიკული საშუალების 57 აბი და აბიზნატეხი ამოიღეს, რაც ექსპერტიზის დასკვნით ბუპრემორფინს შეიცავს. ნარკოლოგიური შემოწმების შედეგად დაკავებულს ბუპრემორფინის და მარიხუანის უკანონო მოხმარების ფაქტიც დაუდგინდა. დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს გამოძება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. დაკავებულის პირადი ჩხრეკისას ნარკოტიკული საშუალება ბუპრენორფინის შემცველი 57 აბი ამოუღეთ. ნარკოლოგიური შემოწმებისას ბრალდებულს ბუპრენორფინის და მარიხუანას მოხმარების უკანონო ფაქტი დაუდგინდა. დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს.